ძმებო და დებო, დღეს არა და ხვალ აფრინდება თვითმფრინავი თბილისიდან, რომელიც წავა დოჰაში, კატარის დედაქალაქში, სადაც ალექსანდრე ტოპურია მისთვის რიგით მეორე ორთაბრძოლას გამართავს UFC-ში. ყაზახ ბეგზად ალმახანის წინააღმდეგ. ვისაც გაქვთ ამის საშუალება, ვისაც გაქვთ ამის დრო და შესაძლებლობა, შეგიძლიათ მიაკითხოთ ნებისმიერ, აბსოლუტურად ნებისმიერ ტურისტულ კომპანიას, მოიკითხოთ ეს ივენთი, ანუ UFC დოჰაში და საკმაოდ მისაღებ ფასში მოკიდოთ საქართველოს დროშას ხელი. 3 საათიანი ფრენა, ჩარტერი საქართველო თბილისში ჩაჯექით, დოჰაში ჩამოსხედით. უქომაგოთ ალექსანდრეს და დაბრუნდეთ სახლში გამარჯვებულები. ერთი სიტყვით მინდოდა რომ შემეხსენებინა ეს ამბავი თქვენთვის. შაბათს გაიმართება ორთაბრძოლა. წარმატებები მინდა უსურვო ალექსანდრეს და ყველას თქვენ, ვინც მიფრინავთ, მშვიდობიანი ფრენა თქვენ, აბა თქვენ იცით უქომაგეთ ალექსას ძალიან მაგრად. წარმატებებს გისურვებთ.